ცხარა მიწის იქით მოჩუხჩუხებს ლურჯ ჯიბინული. ამაზე კარგი რა ვიცოდი ან რა მებადა, დუმდა სოფელი ველმინდვრები გადაზვინული. სიზმარში გყავდი და ჩოქილი გეწაფებოდი. დუმდა სოფელი ველმინდვრები გადაზვინული. სიზმარში გყავდი და ჩოქილი გეწაფებოდი. ვახ სოფელო რაში ხარ, რას გვაბრუნებ, რა ზნე გჭირსა? ყოვლი შენი მონდობილი ნიადაგმცა ჩემ ბრტირსა. სად წაიყვან სადაურსა, სად აღუფხვრი, სად იდ ძირსა? თუ კი თან მაინც მომყვებოდი, რაღად გამიშვი? ცხადად მყავდი და ახლა მხოლოდ სიზმარში გხედავ. ჩემო ბინულო მონატრებას ნუ ღარ დამიშლი, დამებკურება შენი წყალი ოდესმე ნეტავ. ჩემო ბინულო მონატრებას ნუ ღარ დამიშლი, დამებგურება შენი წყალი ოდესმე ნეტავ. სოფელო რაში ხარ, რას გვაბრუნებ, რას გჭირსა? ყოვლი შენი მონდობილი ნიადაგსა ჩემ ბრტირსა. სად წაიყვან სადაურსა, სად აღუფხრი, სად იძირსა? ვახ სოფელო რაში ხარ, რას გვაბრუნებ, რას გჭირსა? ყოვლი შენი მონდობილი ნიადაგსა ჩემ ბრტირსა. სად წაიყვან სადაურსა, სად აღუფხრი, სად იძირსა? მაგრამ ღმერთი არ გასწირავს კაცსა შენგან განაწირსა. ბრავო! ბრავო, ბრავო! მეგობრებო, უნდა გითხრათ, რომ ეს იყო პრემიერა. ბატონი გომარ სიხარულიძის სიმღერა, რომელიც არ შესრულებულა აქამდე და პირველად გაჟღერდა აქ, მე როგორც ვიცი, ხო? და დაიწერა 1979 წელს სპექტაკლისთვის ვალი, რომელიც დადგა გორგი ქარფთარაძემ ქუთაისის მესხიშვილის თეატრში. ბაბუამისმა დადგა, მამაშენის და ძალიან დიდი მადლობა, ემოციური იყო. ძალიან ახლა ჩემთვის ორმაგად თურმე და მთელი დარბაზი ტიროდა რომ უყურებდი. დარბაზში არის ჩვენთან ერთად ბატონი გომარ სიხარულიძის მეუღლე, გიორგის და ნინოს დედა, ქალბატონი მაყვალა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. დიდი მადლობა. რა მაგარი ემოცია იქნება ეხლა წარმომიდგენია შენთვის? ძალიან, აი რო დავთანხმდით, რომ ამ პროექტში უნდა მიგვეღო მონაწილეობა, სიმართლე გითხრათ, განსაკუთრებით მინდოდა, რომ აი ეს სიმღერა აჟღერებულიყო, იმიტომ რომ მენანება, რომ აი ესე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა და მადლობა ამ პროექტს. ნახა სინათლე ამ სიმღერამ. მადლობა ამ პროექტს, ამ შესანიშნავ პროექტს. მადლობა იმედს, მადლობა საოცარ გუნდს, მაიამ აღნიშნა გოგონებს, რომლებიც არ ჩანან და უდიდეს საქმეს აკეთებენ. მადლობა აი ამ საოცარ ოჯახებს. უღრმესი მადლობა, რომ ერთად ვართ ორი თვის განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა შესანიშნავ ბენდს, დათო ბატონო, თქვენის ხელმძღვანელობით და მადლობა ორკესტრს. უღრმესი მადლობა ყველას და რა თქმა უნდა ჩვენს წამყვანებს. გენაცვალეთ ყველას დიდი მადლობა. განსაკუთრებული მადლობა ამ ნომრისთვის კიდევ უნდა უთხრათ გია დავითიანს, გიორგი ძოწენიძეს, დათა კობიაშვილს, რატი მეზრუშვილს და ნიკა მიჩილაშვილს. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა.